ახალი სამუშაო ადგილები, მეტი პერსპექტივა ინფრასტრუქტურის განახლება, ეკონომიკის გაჯანსაღება, ასევე ტურისტული პოტენციალის ამაღლება. მთავრობა რეგიონებს ახალ შესაძლებლობას სთავაზობს. ცენტრალური ხელისუფლება პროცესის მართვას ადგილობრივ მთავრობებს ანდობს. მოსახლეობა კი თავად ჩაერთვება იმ სამუშაოებში, რის შედეგადაც მათი საცხოვრებელი გარემოც და პირობებიც არსებულზე უკეთესი უნდა გახდეს. რეგიონების ახალი სიცოცხლე ერთ თვეში აიღებს სტარტს. თანაბარი სოციალურ-ეკონომიკური განვითარება და ცხოვრების პირობების გაუმჯობესება პრემიერ-მინისტრის განცხადებით ეს არის ხელისუფლების პრიორიტეტი. ირაკლი ღარიბაშვილი სწორედ ამ შედეგის უპრეცედენტო მასშტაბის წამოწყებიდან, რომელიც თავად დაანონსა. მანჩი გაბელია გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, რა ეტაპი იწყება რეგიონებისთვის. პროგრამამ განახლებული რეგიონი მუნიციპალიტეტებისთვის ცხოვრების ხარისხი უნდა გაუმჯობესოს და მათთვის ადგილზე შექმნას ეკონომიკური საქმიანობის შესაძლებლობა დოვლათის შესაქმნელად. ალბათ ასე იდეის დონეზე ძალიან ბევრი პროექტი შესაძლებლობა არსებობს. საინტერესოა, როგორ შეირჩევა კონკრეტულად ის პროექტები, რომელიც ამ საკმაოდ მასშტაბური ბიუჯეტის ფარგლებში განხორციელდება. როგორც დღეს გავიგეთ, უნდა შეიქმნას სპეციალური კომისია, რომელიც დაკომპლექტდება როგორც ადგილობრივი, ისე ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებისგან და მასში ასევე შევლენ სპეციალისტები, ურბანისტები, არქიტექტორები და ასევე ადამიანები, რომლებსაც მსგავს პროექტებზე მუშაობის გამოცდილება აქვთ. ცნობილია, რომ ტენდერები მიმდინარე თვის განმავლობაში გამოცხადდება და სამუშაოები უკვე ივნისის თვეში უნდა დაიწყოს. ყაზბეგი საქართველოს ტურისტულ რუკაზე ერთ-ერთი ცენტრალური წერტილი და ტურისტებისთვის მუდმივად მიმზიდველი ადგილი მალე სხვანაირი იქნება. მთის ბუნებასთან და არქიტექტურასთან სინთეში აქ ახალი ფასადები, გზა და ინფრასტრუქტურა მოეწყობა. ეს პირველი პროექტია, რისთვისაც პანდემიის დროს გამოყოფილი ასობით მილიონი ლარიდან ნაწილი უნდა დაიხარჯოს. განახლებული რეგიონების პროგრამით ქვეყნის განახლება ყაზბეგიდან იწყება. დავათვალიერეთ ცენტრალური გზა, რომელსაც უნდა ჩაუტარდეს რეკონსტრუქცია, რეაბილიტაცია. აღნიშნული პროექტის განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ხელ შეუწყოს ტურიზმის მეტად განვითარებას. ცოდნა, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში დაგროვდა, ვფიქრობ, რომ ესე მასშტაბურად ძალიან დიდი გამოწვევაა, მაგრამ ცხადია, რომ ეს გამოცდილება ჩვენ დაგეხმარება ამ პროექტის და პროგრამის წარმატებულად განხორციელებაში. კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობის რეაბილიტაცია, მუნიციპალიტეტების ადმინისტრაციული ცენტრების რეკრეაციული და ტურისტული წერტილების მოწყობა, რეგიონების ურბანული განვითარება, ეს მთავრობის ახალი ინიციატივაა. მიზანი რეგიონებისთვის თანაბარ უფლებიანი სოციალურ-ეკონომიკური გარემოს და ინდივიდუალური დოლათი შექმნა. ისინი არამხოლოდ დასაქმებიან, არამედ იმ ახალ უნარებს და ჩვევებს შეიძენენ, რომლებიც ისევ მათ შემდგომში უკვე კიდევ უფრო კონკურენტუნარიანს გახდის. მოხდება მუნიციპალური ცენტრების ურბანული განახლება, რომლის მაგალითები ჩვენ წარსულში ქონია, მაგრამ არა ისეთნაირად, როგორც ეს პროგრამა უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით გულისხმობს. 63 მუნიციპალიტეტის საჭიროებებისთვის მთავრობა ხალხს 500 მილიონი ლარის დახარჯვას პირდება. ფინანსთა მინისტრმა დღეს განმარტა, რომ 300 მილიონი სახელმწიფოს 200 მილიონამდე კი საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციების რესურსით იქნება მოძიებული. თუმცა, როგორც ქვეყნის ფინანსებზე პასუხისმგებელი უწყებები განმარტავენ, ეს არა დამატებითი ვალი, არამედ მუნიციპალური ფონდისთვის უკვე გამოყოფილი დაფინანსებებით შეგროვდება. რამოდენიმე წყარო იქნება პროექტის დაფინანსების, ეს არის მიმდინარე ეკონომიები საბიუჯეტო პროცესში, ეს არის არსებული თანხები, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტრო და სხვადასხვა საქვეუწყებო დაწესებულების სიპების ანგარიშზე არის განთავსებული და ასევე ეს არის პრივატიზაციის ნაწილი. თითოეული ჩვენი ჩადებული ლარი, თუნდაც გზების მშენებლობაში, თუნდაც ურბანული განვითარების და ცენტრების, მუნიციპალიტეტების ცენტრების რეაბილიტაციაში, თუნდაც გაზიფიკაციაში, მოიტანს ათობით ლარს კერძო სექტორის მხრიდან. ანუ მინიმუმ 1-10-თან მოხდება ინვესტიციების ჩადება. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც მასშტაბური პროექტების შესრულებაზე გამოცდილებას რეგიონების ადგილობრივი მთავრობები მიიღებენ, ანუ პროცესს თავადვე მართავენ. იმერეთის გუბერნატორი ამბობს, რომ მოქალაქეების ცხოვრების დონის გასაუმჯობესებლად 12-ვე მუნიციპალიტეტში პროექტების იდეები უკვე არსებობს. შეიძლება ნაწილი იყოს ისეთი, რომელიც წელსვე დაიწყება და წელს დამთავრდება, შეიძლება იყოს გრძელვადიანი, რომელიც დაუშვა წელს დაიწყება მომავალ წელს და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ ეს იქნება ძალიან ბევრი საინტერესო და ეფექტური პროექტი.
მიზნებს შორის ერთ-ერთი მთავარი პრემიერ-მინისტრისთვის ახალი სამუშაო ადგილების შექმნა. მთავრობის ხდომაზე დღეს ითქვა, რომ რეგიონებში 15,000 მოქალაქის დასაქმების მოლოდინი აქვთ. საკუთარი მუნიციპალიტეტების საჭიროებებს, როგორც იდეებით, ასევე ფიზიკურად, სწორედ ადგილობრივი მაცხოვრებლები განავითარებენ. ქვეყნის რეგიონების თანაბარი სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მოქალაქეებისთვის ადგილზე ცხოვრების შრომისა და სხვათა განვითარების პირობების გაუმჯობესება. ყველგან სახელმწიფოს თავარი მიზანი უნდა გახდეს ქვეყნის რეგიონებში ადგილობრივი მოსახლეობისთვის ტურისტულად საინტერესო ახალი მიზიდულობის ცენტრების გაჩენა სოციალურ გარემოს გაუმჯობესება რა თქმა უნდა ხელშეუწყობს თითოეულ რეგიონის ეკონომიკური მდგომარეობის გაჯანსაღებას, განახლებას, განვითარებას და მოსახლეობისთვის ახალი შესაძლებლობების გაჩენას და დასაქმდება ჩვენი რეგიონების მოსახლეობა. პროგრამა განახლებული რეგიონები 4 წლიანია და 63 მუნიციპალიტეტს მოიცავს. ტენდერები აპრილის თვეში გამოცხადდება, სამუშაოების დაწყება კი ივნისის თვეში იგეგმება.